ის კამარი ჩემია. მაგას როაკ. როგორ არის ინგლისურად ის კამარი ჩემია მაგას როაკ. It's my belt. ხო, it's my belt. It's my belt. მაგას უბრალოდ დროებაში გაუმართლა, გაიგე? დაამართხა სუსტი, დაამართხა სუსტი ერმეს გასპარენი. სუსტი დაამართხა როგორ არის? თარო თარგმნელს არ მოგვიწიოს. Коега твой, хо. А. Ганагура. Влад, хла, сусти არ არის? Ერმეს გასპარინი, ხო? Чемთან დაბალიონო რომელი არა? Э, მე რასაც შევხედე დაბალი რა. Down level, yes. Down level. Ау, გასპარინი თუ down level. Down level. Ауш. Короче. Ай, ხა მაგიდასთან როგორც კი დამინახა? როგორც კი დამინახა მაგიდასთან, კაროჩე და მოძრაობა დაინახა. მოძრაობა დაინახა ლარატი ცუდათა. ის ახლა ცუდათა. ის ახლა ცუდათა. ლარატ. ეხა მე რასაც ვარჯიშობ, ჩაიწერე. ჩაიწერე და მე გაიმეორე პროსტო. იმიტომ რომ შენე გაუცილებლად გამოგადგება რა. ხო და მე შენ გაგანადგურე. ა ეს სიტყვა იცის. მე შენ გაგანადგურე. ოო! ის კამარი ჩემია. Give me my belt. Give me my belt. მარა ჩემი ზვაკაცი ჩა წაგართმევს. ლევანი, ლევანი. ლევანი წაგართმევს. ის საქართველოში იქნება მალე. მოემზადე. More M's out there.